Amin. Nebismieri, sakme, maulina, ratsage, sruleba, eklesiaši, saciroebs, ganmartebas, shemecnebas da, shecnobas. Aseve, ismogzaurobats, romelshi sekhla chven vart, auciliblat, saciroebs, rom, shekhsenebas, tskomasia, tslidan tslande, vikhsenebt, tu ra aris markva arsit, ra unda gauketut da ra unda gauketut. Marfa cyclist tigenebshi itsodeba sulis gazapkhulat aseve itsodeba tsukhare natlat da amas zalen didi mishnoloba aks amis gagebas khristet saubrobs matis sakharebashi gansakutrobot marfis shesakhel tumtsa mis shegoneba khshira chven davitsqebuli gvaqs da maits tvit ujurob kholme da gwinda rom arkhva ikos is rats chven gwinda kho samtsokhavtesasia magram rogorc tavshi davitsqe minda 20 tqit iso markhvis shesakheb visaubot markhvastan dakavshirebit vitit rom es markhvas ukavshireb chven asketur mogvatseobas rodisats ar vjamt ragats garkveul produktebs ar vibut ragats garkveul ratsions dangtsobilat vlotsulobt metanieps aghvasoulebt მომლოცველო ბაში ვართ ჩართული და კიდევ სხვა რამ თომასია კიდევ სხვა რამ თქვა არ დავდივართ გასართობ ადგილებში კინოთეატრში თუ სპექტაკლზე ზღუდავთ ტელევიზორს შეიძლება ეს ყველაფერი გააკეთოს ქრისტიანმა მაგრამ მაინც შურს იყოს მარხვის არსისაგან თუ რა არის მარხვა იმიტომ რომ ჩვენ ხშირად care accentez suant anu განსაკუთრებულად მივეს და პიდა გვინდა რომ აღვასრულოთ გარეგნული საქმეები და შინაგან ხშირად გამოვაცხოთ ხოლმე ან გვაგიწყდება იგივე მარკოსთან დაკავშირებით აი ჩვენ გონია ხშირად რომ აი გითქვამთ ხშირად ან ისე საუბრებში რომ აი მარკვის დროს ხომ კარგია მეტანიების გაკეთება საკვების არ მიიღება პირველ და ბოლო პირას განსაკუთრებული ზოგიერთი საერთოდ არ ჩამს საჭმა სამხოლოდ პულსა და წყალზეა და ჩვენ გონია რომ ამით ანუ გარეგნული საქმეებით ჩვენ დავიმსახურებთ და მივიღებთ სული წმინდის მადლს რაც არის რასაც პავლე მოციქული ჩამოთვლის სიმშვიდე სიხარული დღეგრძელება მიტევება რწმენა სიყვარული გვირგვინი ყველაფერს ამისა მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ აი ეს ყველაფერი გარეგნული საქმეები ანუ ჩვენ მარხვა რაზეც დავიყვანეთ ეს სული წმინდის მადლს ვერ მოიხვეჭთ ჩვენ ამ საქმიანობით მხოლოდ სული წმინდის მადლი მოიხვეჭება სულის მოღვაწეობით და სულის ქმედებებით რასაც ჩვენ სულიერ ცხოვრებას ვეძახით რასაც ვეძახით ბრძოლას ხოლო გარეგნული ქმედებები ეს ყველაფერი ჩვენ უნდა გვეხმარებოდეს ჩვენი სხეული ისე უნდა მოამზადოს ამან რომ ხელი არ შეუშალოს სწორედ სულს იმისათვის რომ სული წმინდის მადლი მივიღოთ ანუ ეს ყველაფერი გარეგნული რაც არის მარკოსთან დაკავშირებული უნდა ამან ყველაფერმა ჩვენი სხეული ასე ვთქვათ უნდა მოალოს ეს გაუხეშებული სხეული უნდა დაარბილოს იმისათვის რომ ხელი არ შეუშალოს სულს რომ მივიღოთ სული წმინდა ანუ აქცენტები არ უნდა გაკეთდეს მხოლოდ გარეგნულ საქმეებს. მე ამას საუბრობდა აქეთ მინდა რომ საუბარი წავიყვანო. ანუ მთავარი არის სხვა რაღაცა, სული წმინდის მადლის მიღება, რომელიც შინაგანი ჩვენი კულტურის შინაგანი ბრძოლით და მოქმედებით მიიღება. და რა არის ეს ხშირად საუბრობთ ჩვენ შინაგან ბრძოლაზე, შინაგან კულტურაზე და შინაგან ცხოვრებაზე. მე ასე მგონია და ვიტყვი მაგ შეიძლება ორი სიტყვით ვთქვა. ეს არის ორი ასე ვთქვა ძალისხმევა. ერთი ძალისხმევა რომ ჩვენ კეთილის საქმეები გავაკეთოთ. როდესაც განსასილი წინაშე ვდგავართ და მეორე შევეწინააღმდეგოთ იმას რომ ცოდო არ ჩამიგინოთ. ჩემი აზრით აი ეს არის სულიერი ბრძოლა, ეს არის სულის ასე ვთქვა სულიერი ცხოვრება. და ეს ყველაფერი გარეგნული დანარჩენი რასაც ჩვენ ვაკეთებთ ეს ყველაფერი სხეულს უნდა ეხმარებოდეთ იმისათვის რომ ხელი არ შეუშალოს. ხოლო თუ ჩვენ უზომოდ მიმართულით, ხო, რაც შეიძლება საკვებს და სხეული გაიზიანდა. და ასიც არის ბუნებრივია ეს. ვიცით ეს ისეც მედიკოსებმა რომ არ გითხრან, ხო, როდესაც არ ჯამთ, გაიზიანებული ვართ.
ამით მისგანებას ხოლმე გამოვაქვს ხოლმე ხანსახში ხან სამსახურში არ აქვს მშობლობა. ანუ აქაც უნდა იყოს ზომიერება, ეს ის გარკვეულწილად თვითმყოფობას იმსგავსება ხოლმე, როდესაც ადამიანი არ ჯამს, არ ჯამს, თუ არ ჯამთ, ბევრიც უნდა ვილოცოთ. ჩვენ იმისათვის კი არ მარხულობთ, რომ მიუბაძოთ იმ წმინდა მამებს, რომლებიც ჩვენ არ გვითხავს პატერიგებში, რომელიც არ გვითხავს ბიბლიაშიც. არავითარ შემთხვევაში. Mașin deli dro, sunt scoai cu tot gheon deli dro, sunt scoari. Mașin romițo de ce, sunt scoana aeret marholo de da, trebuie să sunt scoana aeret marholo. Scoata și ovis romițo de mașin asiti gangzo bil marholari, mă rog, stres. Da, imormoțiu marholo din asiti cu tara cristiane bi, arame țar marte bi, asiti cu tisin, vinse, zade boden, osanat, didi marhuis, didi marhuis, adamiane bi, em zade boden, osanat, la da mereu bi marhuis, țină drepșii în atele boden. Am ხელა არის ხოლმე ასე თქვა და ჩვენი დროის დამახასიათებელი კიდევ რა არის ეს არის დროის ფაქტორი ხომასია დამითანხმები ზოდა თუ ადამიანი და ეს ყველაფერი ეს საფთვის სახურო ჩვენი დღის წესრიგი და ეს ტიპიკური განკუთვნილია როგორც ამობენ სამონასტრო წესით არის ეს ყველაფერი დადგენილი ჩვენ რაღა დავაშავო ტიტულით არა და ჩვენ გვქონია ხშირად რომ უნდა მივიღოთ სწორედ იმ ბერებს, რომლებიც ასე ვთქვათ იმ პატარა მცირე არეალში ცხოვრობენ, რომელთაც არ უხდებოდათ აი ზოგიერთი თქვენთაგანი იმისათვის რომ მოვიდეს ეკლესიაში, გადის ძალიან დიდ მანძილს, რომელიც არის დაკავშირებული დროსთან, ხან ზოგისთვის ალბათ ერთი საათი, ზოგისთვის საათნახევარიც კი. თუ ძველ დროში ზარის დარეკვა სოფელში იყო ეს თუ მონასტერში, მორწმუნე ადამიანი უცხოდ მივიდოდა ტაძარში და ამდენი დროის ხარჯვა არის საჭიროებოდა. სამდენ ტრანსპორტის გამოსულ არის საჭიროებოდა თქვენი ეს მდგომარეობა გარკვეულწილად უკვე მარხვა მიამის თქვენი და ჩვენ თავს არ უნდა დაუწესოთ ის გარეგნული საქმეები რომელსაც წმინდა მამები აღსრულებენ ჩვენ მარხვობთ ეკლესიის მორჩილებისადმი ვიმეორებ და არამისათვის რომ წმინდა მამები და დედები მარხულობენ და მათ უნდა მივემსგავსოთ მათ ვერ შეგდოთ ვერ მივემსგავსებით რადგან თუ ჩვენი ცხოვრების რიტმი სულ სხვა რაღაცა სულ დაძაბული მდგომარეობა, აი, დრო, სივრცე, ინფორმაცია, ყველაფერი ეს ჩვენ ცხოვრებას ერთგვარად ამოხუჭებს და ამძიმებს. ასევე ჩვენ ვიმყოფებით გარკვეულწილად რაღაც ძილში, აი ანდრია კრეტელის გამოსვლისაც ვკითხულობთ ხო იქ ხომ რას ამბობს ანდრიას ლოცვა ხომ სულოჩემო რას აგძინავს განირვიძე და ჩვენ მართლაც ამ ძილში ვიმყოფებით და მართლა სწორედ ეს არის განსაკუთრებული მდგომარეობა რომ სულმა უნდა განირვიძოს. Марто схеулистус კი არ ვიფიქროთ, რითი ვიკვებოთ ჩვენ. Да и рациони ვეძებოთ ხოლმე მაღაზიაში, როდესაც შედივართ, თუ რომ იქ არ იყოს რძის ფქვილი, ან კიდე სხვა რაიმე ისეთ შემადგენლობა, რომელიც მარხვას დაგვიწევს. Арамцоრიდ ამაზე ვიფიქროდეთ. Სულისათვის რომ სულმა გაივიწოს. Რომ მარხვის გასაწყისი ეს პირველი კვირა, მithumet ეს პირველი ნოური კვირა ის უნდა იყოს ასე ვთქვათ, თესვის, რომ ჩვენ უნდა დავთესოთ. ყოველ შემთხვევაში ჯური სამაღლების კვირამდე. შემდგომ უნდა იყოს მოსავლის მიღებაც და აღდგომა კიდე მართლაც აი მარტო კი არ უნდა მივიღოთ მოსავალს, უნდა გავსიჯოთ იგი, უნდა ვიგებოთ იგი, უნდა ვიხმიოთ იგი. აი ესე უნდა დავკოთ ჩვენი მარხვა, ანუ სული უნდა გამოფიზლდეს და გაივიძოს სულმა. რომელიც არის მიძინებული, რომელსაც ჭირდება შეძენა და დახმარება და სხეულის გამოფიზლებით შესაძლებელია რომ სულიც ასე თქვაც ახვეს მას მოვიდეს მასთან ერთად სინერგიაში მოქმედებაში და ადამიანის ხომ ეს არის ყოფილი ადამიანის სულის და სხეულის ერთობა. ცხადია მარხვი თუ როგორ უნდა ვიმარხულოთ ამისათვის უნდა ვიხელმძღვანელოთ ჩვენ ბიბლიიდან სახარებიდან განსაკუთრებულად. ოღონდ ყველაფერი ჩვენ ერთად უნდა შევკრიბოთ ყველაფერი რაც არის მითითებული ბიბლიაში. თორემ ჩვენ ვიცით რომ ქრისტეც და მისი მოწაფეებიც არ ვერდნენ მარხვას. გახსოვთ ხომ შაბათს? შაბათი დღის დადგენილებას რომელიც ჰქონდათ ებრაელებს კანონში. დაქვე მინდა თქვა რომ არ დამავიწყდეს. ეს ღმერთის კანონია და ღვთისმცნება. შაბათი შეიქმნა ადამიანისათვის და არ ადამიანის შაბათისათვის. ასევე აქაც მარხვა. მარხვა არის ჩვენთვის შექმნილი. ჩვენ არა ვართ მარხვისთვის შექმნილი, იმისათვის რომ ვიმარხოთ. მარხვა არის ჩვენთვის. ანუ ეს არის საშუალება და არავითარ შემთხვევაში მიზანი. მიზანი ის უნდა იყოს ერთთან მისვლა, მიახლოება, დაახლოება
და გაგება იმისა, რომ ის როგორი ჩვენი ახლობელია, როგორი ნათესავია, მარხვა ამას ყველაფერში, ამაში ყველაფერში უნდა დაგვეხმაროს ჩვენ და პირიქით არ უნდა დაგვამძიმოს, არ უნდა დაგვაშოროს ჩვენ ნამარხულები, გაღიზიანებული მარხვით თუ ადამიანთან ურთიერთობით მოყვას ჩვენს ან ძმას განვიკითხავთ, მაშინ გამოდის, რომ ვერ მიმართულია და სწორი მიმართულებით არ მიდის ჩვენი ეს მოღვაწეობა. სწორი მიმართულებით არ მიდის. აი მასე უნდა გავამახვილოთ ყურადღება. ანუ ჩვენთვის არის ეს ყველაფერი შექმნილი და ეს საშუალები უნდა გამოვიყენოთ გონივრულად და ასევე ზომიერებას. რანუ ზოგიერთი წმინდა მამა სწორედ გონივრულობას და ზომიერებას ასახელებს, რომ ეს არის ერთ-ერთი დიდი სათქმეებაო. რა თქმა უნდა, წმინდა მამა ყველა თავისებურად სხვადასხვა რამეზე აკეთებენ აქციებს. ზოგიერთი მამა ამას ამბობს და ეს ჩვენ უნდა ვიყოთ ყურად სწორედ მარხვის დროს. რომ თორემ სხვა შემთხვევაში რა გამოვა, სხვა შემთხვევაში გამოვა ჩვენ ვართ დიეტაზე, სხვა შემთხვევაში გამოვა ჩვენ უბრალოდ ჩვენ მსგავსებით იოგის მიმდევრებს, ხო? ისინი საერთოდ არ ჭამენ, ზოგს არ ძინავს, მე ასე გამიგეთ და ასეც ამიკითხია. ასეთ შემთხვევაში ქრისტიანობაშიც არის ეს ყველაფერი, მაგრამ ამასთან ერთად ამას ყველაფერს უნდა დაემატოს სწორედ აი სულის მოღვაწეობა. ისინი ვინც თავიდან მარხულობენ, რა თქმა უნდა, ვინც თავიდან მოვიდნენ ეკლესიაში და პირველ ნაბიჯებს დგანენ, რა თქმა უნდა, მათ აქცენტებს ამაზე აკეთებენ, მაგრამ ისინი ვინც უკვე წლების წლებია დადიან ეკლესიაში 10 წელი და მეტი, სწორედ ასეთებმა ხელი ასე ვქოთ უნდა მიყოთ სულის მარხვა, სულის გამოჯანსაღებას და სულის სიხარულს იმისათვის, რომ სხეულის აიყოს ყველაფერი ამ და მოვიდეს ერთად სიხარულში, ასე ვთქვათ, იმისათვის, რომ მარხვა იყოს მართლა სიხარულისა და არა ჭმუნვის და არა წუხარების და არა თავზე ნაცრის დაღლის მხოლოდ ესეც ყველაფერი ერთმანეთში უნდა იყოს შეზავებული და შეხმათპილებული ორივე ყველაფერი ერთად, რასაც ქვია მარხვა ნეტანიების სინანული და ასევე სულის სიხარულის იმისათვის, რომ ჩვენ ამ მოგზაურობით მივდივართ ღმერთთან და ცხადია ღმერთი არის სიყვარული, არის სიხარული მამა ჩვენი და ცხადია, როგორც ქრისტე ღმერთი ამბობს, ჩვენ აი სწორედ მარხვის დროს ჩვენი მოყვასი რომ მოვა ჩვენთან და თხოვს პურს, მას არ მივაწოდოთ ქვა, ან თხოვს თევზს და თევზის ნაცვლად კიდე გველი. სწორედ აი ეს უნდა იყოს პრინციპები მარხვის დროს, თუ რა უნდა გავაკეთო ჩვენ და ყველაზე კარგად მე ვფიქრობ მაინც საუბრობს და ამბობს ესაია წინასწარმეტყველი, რომელიც ასე ვთქვათ დავიწყებული გვაქვს და არ გითხულობთ ხოლმე, თუმცა დიდ მარხვაში ესაიას დაბადების წიგნი, იგავთა წიგნი და სიბნის უნდა იყოს საკითხავი შემადგენელი ჩვენი ცხოვრების და აი ესაიას 58 თავის რამოდენმე გულს წავიკითხავ მარხვის დროს და შანს თუ ჩვენ რას უნდა ვაკეთებდეთ. იყვირენ მთელი ხელით, ანუ ღმერთი ეუბნება ესაიას თავისი პირით, ნუ დაინანებ საყვირივით აღავლინე ხმა და გამოუცხადე ჩემს ხალხს მათი დანაშაული და იაკობის ხალხს მათი ცოდვები. ანუ ამ ხელით ცოდვებს ეს ხალხი ეუბნება უფალი ესაიას. მეძიებენ მე ყოველდღე და სულთ ჩემი გზების ცოდნა, ისევე ჩვენც ხო გვინდა აგვეძებთ ღმერთს, გვინდა ღვთისნება რა არის, როგორც ერი, რომელიც იქმნა სიმართლის და თავისი ღმერთის სამართალს არ არღვევდა. ეკითხებიან მე მართალ სამართალზე, ღმერთის სიახლოვე სადიათ მართ, რატომ მარხულობთ? შენ კი ვერ ხედავ, ის უკვე ღმერთს ეუბნება ისრაელის ხალხი, ვაწანებთ ჩვენ სულს, შენ კი არ იცი, ჩვენი მარხვის დღეს ხომ აღწევთ წადის და თქვენსავე შინს იკმაყოფილებთ, ანუ უკვე ღმერთის აუბრობს, რომ ამ დროს ჩვენ თურმე ჩვენ შინს იკმაყოფილებთ, ანუ მარხვა სწორი მიმართულებით არ მიემართება. თქვენ ხომ დავისათვის და ჩხუბისათვის მარხულობთ? ალბათ ზოგიერთი ჩვენთაგანს მიესადაგება ეს, თუ არა ჩვენს უმეტესობას, და იმისათვის, რომ უკეთური მუშტი ურტყათ, ნუ იმარხულებთ როგორც დღეს, რათა შესმენილი იქნეს თქვენი ხმაცაში. განა ასეთია მარხვა, რომელიც ამოვარჩიე დღე, როცა ადამიანი აწამებს თავის თავს, ანუ ღმერთ ჩვენი წამება და ტანჯვას როც არ უნდა, როდესაც არ ჭამთ, როდესაც მოხმოდრეკებს ვაკეთებთ. ვიტლერ წამი იდრეკს თავს და ძაძას და ნაცარს იგებს ქვეშ, ამას უწოდე მარხვა და უფლის საწადელი დღე, კითხულობს უფალი. თუ ესა ის მარხვა ოცხადია, მე ესა და მიდგენია თქვენთვის. განა ეს მარხვა რა, რომელიც ამოვარჩიე, გახსენი და ეუბნება რა არის მარხვა. გახსენი
საბელი ბოროტეუთა, შეხსენი ბორკინი უღლისა და გაუჩვი ჩაგრუნი თავისუფლად და ყველა უღელი გაწყვეტეთ, განა იმისათვის არ არის, რომ გაუნაწილო შენი პური მშიერს და ღარიბნი და უსახლკარონი შემოიყვანო სახლში, როდესაც დაინახავ შიშველს შემოს იგი და შენ სისხლსა და ხორცს ნუ უგულებელს ხობ. Mașin ciscarivi ca muscădeba, șeni sinatle, dar șeni curneba, srapada cu sendeba, țin țarbiuț greba, șeni simatle, au fristideba, care mă ghițaus. Mașin taița hinta upali ghipa suhebs, ira la debda isitui, sacua, roța moițale, șeni șor, șori suhels, titis mișoeras, dați jurist kmas. Ai suna moi mișorot. Zime ugele, titis mișoeras, dați jurist kmas, mă pase. Dar mi se mșie șen suls, dați ameburi suls gazul. Pași ca muțin de vas, ibnele și șeni natili, de șeni scudia din și o adresare ticneba. Țin ca ghizuleba upali mutam, da da acum copilep șen suruls, doar uepși. Șen suruls ca ama grebs da ichnebi rogorți orțului bagi, dar rogorți țhlit sau se rogorți țhlebiți ar da ișe teba. Da bere, că de rogorți scoase, după curtheva, iba da mianebze, vin sama saga sulep smartfași. Ai era copil de marfisații, da, și n-a smei, m-a stăsul la starul am ogrom, am dat un marfut, dar nu dau un marfut, se rog urzi gândă, ce am întras gândă, arată ce am trebuit. Și ce unii marfat, drău marfat, ți se tia mobilul, da, tu ești, da, ți-i ta de problema rară, și unii dilita adu comisarul, căci caro, nu ți-i sta gândă, cum a sia, să au de ți-am sa hurși. Rom la gata, lucrul a buri, ori cadă și eu, da, nu tot geași. Tu mi-ai destul de la ce unii, duhcirii, socialuri, pirube bijam, da, sa am usluți zdros, უკვე დაღლი დაკანცოვნი უკვე ხშირად თავი აღარ მოქვს იმისად, რომ აი ეს საგამოსლოცები აღვავლინოთ. ესეც არ არის პრობლემა და ამისიც არ უნდა გიშინოდეს ჩვენ, თუ დილით ხშირად ლოცულობთ აჩქარებით, მაგრამ აქაც ერთი მომენტი არ უნდა დაგვაგვიწყდეს, რომ ნუ იქნება დაჩქარობები ჩვენი ლოცვა, რომელსაც ჩვენი გონებაც ვერ გაადევნებს თვალს. ეს მხოლოდ იქნება სიტყვების ბუდბუდი და იქნება ლოცვის მარხვის დარღვევა. Ჯობია ის დრო, რაც გვაქვს ჩვენ, ვილოცოთ გულით, ყურადღებით, ვიდრე სრულად წავიკითხოთ ლოცვები და თუ მაინც გული გვეთანახმდება ის დანარჩენი ლოცვა, დილის ლოცვისა, ვთქვათ გულში, იგივე ტრანსპორტში, ჯდომისას, ან თუ ფეხით მივდივართ სამსახურში, ან არ აქვს მნიშვნელობა, რითი გადავადგილდებით. ხოლო საღამოს ლოცვის ჟამს ასევე, ესეც არ არის, ასე ვთქვათ, დიდი უბედურება და ღმერთი აქაც ჩასაფრებული არ არის, რომ აბა, პეტრემ თუ პავლემ წაიკითხა თუ არა საღამოს ლოცვა. Ეს ვინაური მისე ჩვენი დღევანდელი ცხოვრების ნიტი როგორი რთულია და დაძაბული. იგივე ეკოლოგიაც როგორი დაბინძურებულია, თუ ადრე ადამიანი თავის სხეულს მართლაც თრგუნავდა, უჭმელობით არჭამდა, მართლაც არ სვამდა და მართლაც გამგრძობილად ლოცულობდნენ, მათ ხელს უწყობდა კიდევ აი ეს გარემო პირობები, საკვებიც და მეტგვარად კლიმატიც, რომელიც არის დაბინძურებული, რომელიც ჩვენს დღეს გვაქვს, ასე ვთქვათ, ხელთ, რომელიც ისევ ჩვენი შექმნილი და ჩვენ მოვიტანე. Da, ჩვენ ვუძულურდებით, ასე ვთქვათ, და სუსტები სწორედ აი აქედანაც გამომდინარეს. ასევე იმ ინფორმაციული მუხტით, რომელიც ჩვენ გვაქვს ტელევიზიით, ინტერნეტით განსაკუთრებულად, აი მარხვა განსაკუთრებულად მარხვის დროს, ალბათ ყველაზე მთავარი იქნება, რომ ჩვენ თუ შევზღუდავთ აი ამ ინფორმაციულ მუხტს, რომელიც ჩვენ სულს და სხეულსაც აძაბნებს. Tu გვექნება გარკვეულწილად მართლაც აი ტიპიკონი ტელევიზორისადმი. Მე არ ვამბობს, რომ არაფერს არ უყურთ, მაგრამ თუ ნაკლებს უყურებთ, უკეთესი იქნება, რომელიც ნაკლებად აღა შფოთებს ჩვენ სულს, აღა ძნებს და მოიყვანს მრისხანებაში, განკითხვაში, თვითდაჯერებაში, სიძულვილშიც კი. Და ჯობია, რომ აი მარხვის დროს ჩვენ აი ეს ყველაფერი აი ესე აღვასრულოთ იმისათვის, რომ რასაც გვეუბნება ეკლესია, თვითონ ღმერთი ეკლესიის, ასე ვთქვათ, სახით ამ შემთხვევაში, ისე წარმართოთ. Და არა ისე, როგორ ჩვენ გვინდა, რომ აღსარებაში ხშირად არის გაუთავებობა, აი იწყება ეს, ან მარხვის დაწყების წინ, თუ მამაო, მე პარშინიზლა და უნდა მჭამო ცის პროდუქტი, ან ზოგ მა ხორციელი, ხო, ხორცის საკვები. Da, arma a fost cu rădăcina sora, dar e mai zile să se merge pe urne, da, ai guria muzahini, o ce-mi tocmai ai când mă sarși în țahua, ai să ies o gustă metru la mine, ai sub patara, tavia, ai chitret. Da, și ei au ce ne-i sunt ca marhuis vectori, mi-am arătat că tu să ai tu nețau în banat. Da, mereu n-a fost romarhuat, scheu s-a numit marhuat, a dat-o s-a dat miate, o stăm de hotetul, a s-a dat miate, s-a pe hurze. Da, romelic supro, Lahat Sari Marteba, Meri Vidrei, se vidre ce un vudget hume, ce un taus, namas. Da, albat, kideverti ram, racion marfa și
unda șeuzul da gavoket da moaxirot es aris is rom chven ais khelandeli msakhuriba gushineli aris gansakutrebuli khom su svanairia khia gveshleba khome ragatsiebits da zalogurtsige tamashits shegvidnos mertvada tkvens rame tutselitsa chetkhela gesuleba dakina gaundinari aris chven shindebut gasis khotsebuli romai unda șeuzul chven sorit im zetsiu realobis akhma da mastan miakhloeba romeli chven dakarguli gvaqs ეს უნდა იყოს ჩვენი მარხის შემადგენელი ყველაზე ერთ-ერთი კიდევ მთავარი აუცილებელი ნაწილი და არა ის რომ ხორცი არ შეჭამა. ვიდეო ზეციური რეალობა არის ეს ღმერთია თვითონ. ჩვენ მარხვის დარგვების გამო დავისაჯენით ასე ვთქვა ჩვენი წინაპარი და სწორედ მარხვით უნდა მოხდეს ისევ შესვლა სამოთხეში და არა მოხვედრა. სამოთხეში არც არავინ მოხვდება და არც ჯოჯოხეთში არავინ არ მოხვდება. სამოთხეში შევდივართ ჩვენ. Ასევე ჯოჯოხეთში არის ჩვენი პიროვნული გადაწყვეტილება და რომელიც მხოლოდ იგი არ იქნება ასე თქვა დაფიქსირებული, არამედ ჩვენ აქ ვდგავთ ნაბიჯებს 60-ისაკენ ან კიდევ ღმერთისთან დაშორებისაკენ. აი მარხვამ ეს უნდა გამოგვახსოვს. მარხვა არის გამოფხიზლების ჩვენი დრო და სარბიელი. მარხვა ეს არის სინანულის და ამავე დროს სიხალულის. მარხვა ყოფილი როგორც წოდებს საღვთის საყრო წიგნები გაზაფხულის სიხარული, წუხარი ნათელი ეს ყველაფერი და აი ესე შეუდგეთ ისე როგორც ქრისტე გეუბნება, იცხე ზეთი თავს და მხიარული ეჩვენე კაცთა და არა მარხული და არა ნამარხული, მხიარული ეჩვენე კაცთა. და პავლე მოციქულის სიტყვებიც ალბათ კარგი იქნება, თუმცა ეხოთ მარხვის დროს თუ როგორ უნდა ვიმარხულოთ. ხო, ვიცით რომ გასამოს იგი ამის შესახებ, რომ თუ ვინც ჭამს, ლუგანი კითხავს მას, ვინც არ ჭამს და ვინც არ ჭამს, ლუგანი კითხავს მას, ვინც ჭამს. მაგრამ ვიდეო წეგან რას ვთქვი, ეს მხოლოდ ეს არ უნდა ამბობთ. ის ასევე ამბობს პავლე მოციქული, თუ ჩემ ძმას დააბრკოლებს, ჩემ ხორცი ჭამა, მიმას უგუნისამდე არ შევჭამ. და უფლის სიტყვები კიდევ ეს ყველაფერი და ესა ეს სიტყვები ისე უფლის პირით დათქვა, რომ ყველაფერი უნდა შევკრიბოთ, მოვიტანოთ, გავითვალისწინოთ ჩვენი უძლურება, ჩვენი ვნება, ჩვენი მდგომარეობა როგორც სულიერი სიხორციელი. Da, se istoristui saris gavdot, gaviazret kidev ertkhel chavikhedo saftis akhro tsignebshi tu markhva ristvis saris dadgenili. Da mer martats ikneba im moceunul nakopis khneva da romi datkoba, romelis asetvat tsin velodeba da romelsats nela asetvat eklesia romisken sats eklesia nela mivkhavart. აი ეს ხუთი დღე არის მარხვის, შაბათი კვლავ, დღესასწაულია, კვლავ აღდგომის ორი დღეა და ეს ნათელი შემოდის ამ წუხარებაში, რომელიც ჩვენ ამ დღეებში გვაქვს ოთხ შაბათს პარასკევს განსაკუთრებულად. აი ყველაფერს ამას ასე ვთქვათ, გისურვებთ თქვენ, გთხოვთ, გევედრებით იმისათვის, რომ მარხვა იქნას მართლაც სწორად დაცული და მარხვაც ამას ნიშნავს, ჩვენ თავი უნდა დავიცვათ ცოდვისაგან. ცოდვისაგან, მხოლოდ ცოდვისაგან და არა მხოლოდ და არა სხვა რამისაგან, ანუ უნდა მიუბაძოთ როგორც თავს ვიცავთ ხორცისაგან და ცხიმებისაგან და სხვა ცხიმიანი საკვებისაგან, ასევე თავი უნდა დავიცვათ ცოდვისაგან, რომ ჩვენ ამით ღმერთი არ დავკარგოთ, რომ ამით ჩვენ ერთმანეთი არ განვიკითხოთ, როგორც ეფრემასურის ლოცვაში სულ ბოლო მოხდი, ხო, გავიხსენოთ და არა განკითხვა ძმისა ჩემისა, ანუ მთელი ჩვენი მარხვა აქეთ უნდა წარიმართოს. იმისათვის რომ კარგად მიკითხოთ ჩვენი მოყვასი, ჩვენი ძმა, ვინ ჩვენ და ვინ არის ჩვენი ძმა, ჩვენი ძმარის ყველა აბსოლუტურად, ვინ ჩვენ ცხოვრების გზაზე ხვდება წინ. ყველა ნებისმიერი ადამიანი, ქრისტიანიც, მუსულმანიც, სხვა ქრისტიანული დენომინაციის, საერთოდ ათეისტი ადამიანიც, ეს უნდა ვიცოდეთ და არ უნდა დავივიწყოთ. აქაც ხშირად ჩვენ ხოლმე სამართალს ვეძებთ და ხშირად დაიჩინებთ ხოლმე, რომ მამა ვაბა რა მექნა და გინდათ რომ ჩვენც ასე ვთქვათ, თავი დაბლა დაგიკრა და ვაღიაროთ თქვენი სიმართლე და სამართალი სხვა ადამიანებთან მიმართებაში. მაგრამ ჩვენი სიცარულე დავივიწყოთ, რომ ჩვენ ძალიან ბევრი მოგვიცა და ძალიან ბევრი გვევალება ქრისტიანებს. აი ესეც არ უნდა დავივიწყოთ. და აი მერე სამართლისადმი და სამართლიანობისადმი ალბათ სხვა დამოკიდებულება გვექნება. კიდევ ერთხელ აი ამას ყველაფერს ასე ვთქვათ, კიდეც გილოს ადი ქრისტიანები მარხვის დაწყვას, დაწყებას უულოცავდნენ ერთმანეთს. განათვის იყო მართლაც საზეიმო, ასე ვთქვათ, ასპექტი, რაც სარბიელი. იმიტომ რომ ამ დროს თუ აქამდე ჩვენ ვიყავით მიძინებული და ჰქონდა სასული მიძინებული, ეს უნდა გამოვხიზლდეთ და ვიაროთ ისაკენ, რომელიც არის სიხარული, სიყვარული და იმ სურვილების აღმასრულებელი,
să idem la locul meu, știi, dar să mișe să fie romelit, ceun, guaps, cum ne romelit, să mă guaps da, știi, dar nu iar cum ești, power da, uite, trebuie bine, magram, ai marfășit, soret, efter te albat, este ce sunai cu soțul, ceun martat, zgavi, cu tine, mi-a hot, tu cum ești raund de ceun ga. Dar e surul de bișe, bisul de batuar și bisul de bamere cu unda, cam s-a jotat, na cați auto, ceun ga, merti sunt tirt cum e de bani, sinergia. Anratuar și bisul da, tau pe tavaze, dar ai strongul, pa lăsabi, ha, mașini. An ratom, ratom, es ratom, dame marta, ratom gamiketi, an opasma ratom gamiketa. Ai scola peri, ai trost periuci, ai muzaurul bizros, guizileva se tocat, sașualebe, sa scola peri sașualeba. Ați cazonuis, analizis, imi s-a tisrom, ce-și merit cristianebat, mi-ți o debudet, amin.